посетение этого места, и все очень довольны. А туристическое направление, культурно-исторический турнир 12 века, 11 века, в общем, есть что посмотреть. Исторический музей был для не сезон, можно. Тогда просто на примере посмотрим регистрацию. Кто владелец? Это Табе чидилла бебис кошвар, цхвас велодич да сул цхвас сурати да куда болос. Сакартвелоши атес храз, отхмотис да тормедит цалсвигави, беври рам шецвлилия. Сасак техникура дисия ола пери гамартули рам хилакзе, эрти хелис да джерит, небис мели сахис информатис мигеба, шесадзлебели. Исаки, чеми гау цеба аэропорт идан ведай цгороса, сазвари контроли седа паспорчи, бе чидиш чартмис гареше гад мокуэте име димакус, асулам дек идел гэрджир гавот стеби. Минде тавиден гавечна, сакартвелос да из эмоциеби гават соцхлорац ახალგაზრდობის ეს დამრჩა საქართველოზე მეგონა 1992 წლის შემდეგ ვეღარასოდეს ვნახავდი ბათუმს მინდა თავიდან დავმეგობრდეთ ამიტომაც დავწერ ყველაფერს რასაც აქ ვნახავ წელს ჩემი შვილიც იყო ბათუმში და ამბობდა რომ მსგავსი სილამაზე არსად ვნახავს ყველაფერი შენდება ყველა მეგობრობს იცინის ხუმრობს საოცარია დღეს აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკას სტუმრობენ პრეს ტურის ფარგლებში ჟურნალისტები სხვადასხვა ცნობილი ჟურნალგაზეთებიდან რუსეთის ფედერაციიდან რაც ძალიან დიდ მნიშვნელობას ატარებს ჩვენი რეგიონის პოპულარიზაციის მიზნით და რა თქმა უნდა რუსეთის ფედერაციიდან ტურისტების მოზიდვის თვალსაზრისით. ძალიან დიდი ინტერესია ბოლო პერიოდში რუსეთის ფედერაციიდან. ჩვენ ვიცით, რომ ძალიან ბევრი რუსი ტურისტი სტუმრობდა წელს ჩვენს რეგიონს და შესაბამისად ჩვენი დიდი სურვილი არის, რომ რუსეთის ფედერაციაში მართებული ინფორმაცია ვრცელდებოდეს ჩვენი რეგიონის ტურისტული პოტენციალის შესახებ. Вот вчера смотрели, по-моему, и то, и то, и у вас.